გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ ქეთი ქველაძე და მინდა ახლა გითხრათ, რომ მე მეუნებიან, რომ ბიჭი ხარ და გოგოსი მითხრა, რომ მინდა გითხრათ, რომ არა, არ ვარ პატენტი, ეს მართლა მე ვარ. მე კიდე მინდა გითხრათ, რომ Skype-ში შემოდი უცხოები, რომ მეუნებიან, არანაირად არ ვაპირებ, რომ Skype-ში შემოვიდე, იმიტომ რომ ხედავთ, რომ მე აკე ეს ვარ გოგო ჩვეულებრივი და კიდე ის, რომ გასულ წელს რო დავდე რაღაც ფოტოები და რომ ლანძღებ თელმა საქართველომ და რომ მაგინეთ სუპერიზმ კიდია მე თქვენ ლანძღვაც და გინებაც და ერთი გამონათქვამია გევიჭედებ. ხო და კიდე ის რა ქვია, ერთი სიტყვით რა, მე ვარ ქეთი ქველაძე, არანაირი პატენტი არ ვარ, არანაირი გი არ ვარ და ვсё, пока, ეხლა და მიყვარხართ ყველანი. ოღონდ სიზმარში.